მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9-ზე, მე ქეთევან გრიგორაშვილი ვარ. Პოლიტიკური რეიტინგები გორბისგან საზოგადოებრივი აზრის კვლევა ტელეკომპანია იმედის დააკვეთით ჩატარდა. საველე სამუშაო 24 ივლისიდან 4 აგვისტოს პერიოდს მოიცავს. პირისპირ ინტერვიუს მეთოდით საქართველოს 1700-ის ზრდასრული მოქალაქე გამოიკითხა. კვლევის ცდომილების ზღვარი პლუს მინუს 3%-ია. საპარლამენტო არჩევნები ამკურას რომ ტარდებოდეს, ვის მისცემდით ხმას? კითხვაზე მიღებული პასუხების შედეგად პარტიების პოლიტიკური რეიტინგები ალოკაციით შემდეგნაირად გადანაწილდა. ქართული ოცნება 49.3%, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სტრატეგია აღმაშენებელი 13.1%, კოალიცია ლელო ანადოლიძე ხალხისთვის თავისუფლების მოედანი 5.8%, კოალიცია ახალი გირჩიმედი თავისუფლება დროა 5.5%, საქართველოსთვის 4.8%, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი და ალტინფოს კოალიცია 3%, ევროპული საქართველო 2.2%, ახალი პოლიტიკური ცენტრი გირჩი 2.1%, სხვა დანარჩენ პარტიებს კი 4.2% ერგოთ. ამ მონაცემების მიხედვით საქართველოს პარლამენტში 107 მანდატს იღებს ქართული ოცნება, ოპოზიციური პარტიები კი ერთად 53 მანდატს. როგორც საზოგადოებისთვის აცნობილი, საპარლამენტო არჩევნებზე ბარიერი 5%-ია. გორბის კვლევას უკვე მოჰყვა პოლიტიკური შეფასებები, როგორც მართულ გუნდში განმარტავენ, ქართულ ოცნებას მოსახლეობისგან მსგავსი მასშტაბის მხარდაჭერა ნამდვილად აქვს. უმრავლესობის განცხადებით კვლევა ადასტურებს იმ ფაქტს, რომ ხალხი მშვიდობას, ეკონომიკურ კეთილდღეობას, ოჯახისა და ტრადიციების დაცვას ირჩევს. ასევე ამბობენ, რომ კვლევის თანახმად ოპოზიციის უმეტესი ნაწილი არჩევნებში ბარიერსაც კი ვერ ახავს და 26 ოქტომბერს კიდევ ერთხელ მოუწევთ ოპოზიციონერებს მწარე მარცხის განცდა. მართლა უნდა გადავხადოთ ქართულ ხალხს ნდობისათვის, ჩვენ კიდეც ვამბობდით, რომ ასეთი ტიპის, ასეთი მასშტაბის ნდობა გვაქვს, მე ვიმედოვნებ, რომ ის მოიმატებს წინა საარჩევნოდ, რადგან შევალთ დებატებში ძალიან ბევრი რამ გამოირკვევა, კიდე ბევრ რამეს აეხება ფარდა და ამ ადამიანების ეს ძალიან მყიფე რეიტინგი დარწმუნებული ვარ დაიწევს და ძალიან ბევრ მათგანს გაუჭირდება ბარიერის გადალახვა. ადამიანები იმჟელებენ და ასკვნიან, რომ არ შეიძლება ხმა მისცე აჯაბსანდალს, ჰელოუინს, ერთად შეკრებილ პუბლიკას, რომელიც მხოლოდ აფრთხობს ადამიანებს და ვერანაირ მომავლის მიზნებს ვერ უქმნის. ჯერ ერთხელ დამტკიცდა, სადგას ქართული საზოგადოება, ვის ირჩევს ხალხი. საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია მშვიდობა, ეკონომიკური კეთილდღეობა, ოჯახი, ტრადიციების დაცვა. რაც შეეხება ოპოზიციას, მთელი მათი გადალაგება გადმოლაგების მიუხედავად, კიდევ ერთხელ მოუწევთ მწარე მარცხი განიცადონ 26 ოქტომბერს, რისი ნათელი დადასტურება და მაგალითიც გახლავთ გორბის კვლევა. ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს გადაწყვეტილებას გაიმართო საჯარო სამართლებრივი პროცესი 2008 წლის ომში ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებთან დაკავშირებით. მართულ გუნდში კიდევ ერთხელ განმარტავენ და ამბობენ, რომ მოსახლეობისთვის ცნობილი უნდა გახდეს ყველა ის დანაშაული, რომელიც წინა ხელისუფლებამ ომის დროს ჩაიდინა. ნაციონალურ მოძრაობას და მასთან აფილირებულ გარკვეულ პირებს კვლავ აქვს მცდელობა, რომ მათი დანაშაულები როგორმე ჩაიფარცხოს, როგორმე თავიანთი თავი გაიმართლონ. რისი მაგალითიც იყო მათ შორის ტალიამინთან ინტერვიუ. კიდევ ერთხელ დაწმუნდა საზოგადოება, რომ კიდევ უფრო მეტი კითხვა გაჩნდა აგვისტოს ომთან დაკავშირებით, როგორც აგვისტოს ომში, ასევე მანამდე წლების განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობის ქმედებებთან დაკავშირებით, ასევე აგვისტოს ომის შემდგომ პერიოდში მთელი რიგი ღონისძიებები განახორციელეს და ქმედებები განახორციელეს მათ, როგორც მაგალითად რომ თქვათ სტრატეგიული ობიექტები გადაცეს რუსეთს დაუჭირეს მხარი, რომ იგი გაერთიანებულიყო და გაწევრებულიყო მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში, მთელი რიგი საქმეები მათი მხოლოდ რუსულ წისქვილზე ასხავდა წყალს და რა თქმა უნდა ამ კითხვებზე ისინი ვალდებული არიან, რომ გასცენ პასუხი. UEFA-ს ერთა ლიგის 2024-25 წლის სეზონის პირველ შეხვედრას საქართველოს ნაკრები ჩეხეთის წინააღმდეგ გამართავს. მატჩი 7 სექტემბერს 20:00-ზე მიხელ მესხის სახელობის სტადიონზე გაიმართება. ერთა ლიგის B1 ჯგუფის პირველ მატჩზე დასაწყები ბილეთების გაყიდვა დღეს 12 საათიდან TicketG-ზე დაიწყება. ბილეთის ფასი 10, 30 და 50 ლარი იქნება. თითოეულ მომხმარებელს თამაშზე დასაწყები მაქსიმუმ 2 ბილეთის შეძენა შეუძლია. UEFA-ს ერთა ლიგის B1 ჯგუფში საქართველოს ნაკრების მეტოქეები ჩეხეთის, ალბანეთისა და უკრაინის ნაკრები გუნდები იქნებიან.
საბურთალოს რაიონის გამგეობა მიოსელიანის ქუჩაზე საგზაო სამშობი დაასრულა და საავტომობილო მოძრაობა სრულად აღდგენილია. 2900 კვადრატულ მეტრზე ასფალტის ახალი საფარი დაიგო, მოიწყო ტროტუარები და პანდუსები. მიოსელიანის ქუჩის რეაბილიტაციისთვის ბიუჯეტიდან 400,000 ლარი გამოიყო. საბურთალოს რაიონში კიდე ერთი ქუჩის რეაბილიტაცია დასრულდა. 3000 კვადრატულ მეტრ ფართობზე იოსელიანის ქუჩაზე მიმდინარეობდა საგზაო სამუშაოები, დაიგო ასფალტის ახალი საფარი, მოეწყო ბორდიურები, უკვე მოსახლეობას ავტომობილებით თავისუფლად გადაადგილების საშუალება აქვთ. ქალაქ ბოლნისში საგზაო ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობა გრძელდება. არსენი ყალთოელის ქუჩაზე 2800 კვადრატული მეტრი გზის მოპირკეთება მოხდა, ასევე მოეწყობა სანიახვრე ქსელი, ტროტუარი, ღობეები და გარე განათება. პროექტი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისა და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ხორციელდება. მისი ღირებულება 760,000 ლარზე მეტია. პროექტის ფარგლებში ადგილობრივი ბაზალტით დაიგება 2800 კვადრატული მეტრი გზა, ასევე მოეწყობა სანიაღვრე ქსელი, ღობეები, გარე განათება. გზა იყო ძალიან ცუდი, თან ისეთი გზა, სკოლაც და ბაღიც, აქედან დადიოდნენ ბავშვები, მშობლები და ძალიან მოუწესრიგებელი იყო და ისე გვიხარია ყველას უბანში, დიდსაც, პატარასაც, რომ ძალიან გალამაზდა ჩვენი უბანი. იყო აталახებული, იყო, რა ვიცი, ამორტიზირებული იყო მთელი ეს ცენტრალური ქუჩა. ამაზე მეტი ბედნიერება რა გაგინდა? შვენიერია გაფც. ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ნიკორწმინდის 24-საათიანი წყალმომარაგებისთვის სამშენებლო სამუშები ჩატარდა. არსებული დაზიანებული სატუმბის ადგურის ნაცვლად მოეწყო ახალი შენობა, დამონტაჟდა ორი მძლავრი მშრალი ტუმბო. სათავეზე ჩაიდგა შლამის გამწმენდი ტუმბო, რომელიც წყლის დაბინძურებისგან დაცვას უზრუნველყოფს. სამუშაოები რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდმა დააფინანსა. მისი ღირებულება 185,000-მდე ლარს შეადგენს. სამუშაოების შედეგად სოფელ ნიკორწმინდაში 800 ოჯახი 24-საათიანი წყალმომარაგებით ისარგებლებს. მნიშვნელოვანი პროექტი მოიცავდა რთულ პირობებში სანასოსო სისტემების მოწყობას და გადახურვით სამუშაოებს, რათა არ მოხდარიყო წყლის დაბინძურება. პროექტი წარმატებით შესრულდა და ამიერიდან მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ უდიდეს სოფელს, ნიკორწმინდას, ეკრანა 24-საათიანი წყალმომარაგება შეუფერხებელი. კაიროს უშიშროების საბჭოს წევრებმა საქართველოს დამოუკიდებლობის მიმართ ერთგულება კიდევ ერთხელ დაადასტურეს. საქართველოს საკითხზე შეხვედრა დახურულ კარს მიღმა ჩატარდა. შეხვედრის შემდეგ უშიშროების საბჭოს წევრები საფრანგეთის, იაპონიის, სლოვენიის, დიდი ბრიტანეთის შეერთებული შტატების, მალტის, ასევე უშიშროების საბჭოს მომავალი წევრები საბერძნეთისა და დანიის სახელით განცხადება მალტის მუდმივი წარმომადგენლის მოადგილემ ფრანჩესკა გატიმ გააკეთა. მისი თქმით, საბჭოს წევრები გმობენ საქართველოს მოქალაქეების, დავით ბაშარულის, გიგა ოთხოზორიას, არჩილ ტატუნაშვილის, თამას გინტურისა და ვიტალი კარბაიას მკვლელობებს. ჩვენ მტკიცედ ვადასტურებთ საქართველოს დამოუკიდებლობას, სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას მის საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. ჩვენ გმობთ რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის განგრძობით უხეშ დარღვევას. ჩვენ ასევე ვგმობთ რუსეთის უხეშ შეჭრას და უკანონო სამხედრო ყოფნას აფხაზეთსა და ცხინვალის სამხრეთ ოსეთის რეგიონში, რომელიც ეწინააღმდეგება გაეროს წესდებას. ეს რეგიონები საქართველოს განუყოფელი ნაწილია. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 11 საათზე დაბრუნდება დროებით.